მოგესალმებით, მე ირაკლი ალფაიძე ვარ და ვიწყებთ გადაცემათა ციკლს სახელწოდებით მწვანე სტუდია და ჩვენს გადაცემებში ვისაუბრებთ სხვადასხვა თემატიკაზე, სხვადასხვა საინტერესო საკითხებზე. პირველი გადაცემის თემა გახლავთ გაზეთი, პრესა და მისი წარმომავლობა. პირველად შევეხოთ გაზეთს და მის სახელწოდებას და ეს მოდის იტალიიდან, როდესაც მკითხველი ერთ გაზეტად ყიდულობდა იმ ფურცლებს, სადაც პირველ ეტაპზე გამოცემული იყო სახელმწიფოს მიერ ახალი რეგულაციები თუ კანონები. გაზეთის მსგავსი ნაბიჯი ფურცლები კი საქართველოში ერეკლე მეფის პერიოდს უკავშირდება, სადაც იბეჭდებოდა უწყებები ლეპორტი, ასეთი სახელწოდებით, ბრძანებები და უწყებები ლეპორტი, ასეთი სახელწოდებით გამოცემა გახლდათ, სადაც ასევე მაშინდელი პერიოდის კანონები თუ სხვადასხვა ბრძანებულებები იბეჭდებოდა. გაზეთის არსებობის და აუცილებლობის პირველი ნიშნები იკვეთება იოანე ბატონიშვილის მიერ სახელმწიფოს მართვა გამგეობის პროექტში, რომელიცაც 1799 წელს საკუთარ მამას კახეთის უკანასკნელ მეფეს გიორგი მეთორმეტეს მიმართავდა. იბეჭდებოდეს გაზეთი თვეში ორჯერ, აქამომაც იქნება შემოსავალი და ხალხიც მიეჩვევიან. ის ხას უსვავდა გაზეთის აუცილებლობას, სხვა შორის იოანე ბატონიშვილი გახლდათ განსწავლული ადამიანი, ენციკლოპედისტი, მწერალი და უამრავი რეგალია შეიძლება მის შესახებ რომ ვთქვათ. იოანე გამოირჩეოდა როგორც ცოდნით, ასევე ბრძოლის უნარიანობით. ერთი საინტერესო ფრაგმენტი მისი ცხოვრებიდან გახლდათ ის, რომ წანისის ბრძოლისას საკუთარი პაპა ერეკლე მეორე საკუთარი სიცოცხლის რისკის ქვეშ დაყენების ფასად იხსნა ტყვედ ჩავარდნას თავის თანამებრძოლებთან ერთად. იოანეს შესახებ ასევე შეიძლება ვთქვათ ისიც, რომ ის გამოდიოდა ინიციატივებით, რომ საქართველოს სამხალახში, თბილისში, გორსა და თელავში გახსნილიყო სხვადასხვა პროფილის სასწავლებლები. ბევრი შეიძლება ვისაუბროთ ამ ადამიანზე, თუმცა ალბათ ეს უკვე სხვა ცალკე გადაცემის თემა გახლავთ. პირველი სრულმეტრაჟიანი გაზეთი ევროპაში კი 1609 წელს სტრასბურგში გერმანულ ენოვანი გახლდათ. შემდეგ მას მოყვა ამსტერდამში ინგლისურენოვანი გაზეთის გამოცემა, შემდეგ პარიზი, შვეიცარია და ასე შემდეგ. საქართველოში კი 1809 წელს ქართული გაზეთის სახელწოდებით გამოიცა, ეს გახლდათ ოთხგვერდიანი და იმდროინდელ საქართველოში ძალიან პოპულარული. თუმცა ეს არ იყო მარტივი საქმე, გაზეთის გამოცემა, მაშინ საჭირო გახლდათ 500 ხელმომწერი, გამომწერი ამ გაზეთის, რომ გამოსულიყო და აქ იკვეთება უკვე ეკლესიის ჩართულობა, რადგან ორგანიზატორებმა და გამომცემლებმა ვერ შეაგროვეს 500 ხელმომწერი და თურმე არქიეპისკოპოს ნერსეს უშოვია ფული იმისთვის, რომ პირველი ქართული გაზეთი გამოსულიყო, რომელიც ინდროინდელ საქართველოში საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობდა. შემდეგ უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი დგება ქართული გაზეთის ისტორიაში, გამოდის გაზეთი „დროება“, რომელსაც გიორგი წერეთელი რედაქტორობდა პირველ ეტაპზე და მაშინდელ საქართველოში მიიჩნეოდა როგორც ეროვნული იდეის და კულტურის ცენტრად. 1896 წლის 1 იანვარი იდგა, ახალი წლის ღამე თენდებოდა და ნიკოლოზის ქუჩის ნომერ 21-ში ილია ჭავჭავაძის სახლში, სადაც განთავსებული გახლდათ გაზეთ „ივერიის“ სტამბა, გამომცემლობა და ყველაფერი ერთად. გაზეთ „ივერიის“ გამოსვლა იყო იმ აუცილებლობით განპირობებული, რომ დროება უკვე გახლდათ დახურული. რაფაელ ერისთავი თამადობდა აი ამ სუფრას, შეკრებილიყვნენ ილიას მეგობრები და პირველ სართულზე იბეჭდებოდა გაზეთის პირველი ნომერი, გაზეთ „ივერიის“ პირველი ნომერი, რომელსაც ილიას აწვდიან. ილია ჯერ კიდევ ცხელ ნომერს, ნაბეჭდ ფურცლებს აწვდის თამადას, თამადა დიასახლის ოლღას თხოვს თას
და შემდეგ იმ თასში ასხავენ წითელ ღვინოს და თასშივე დებენ გაზეთ ივერიის პირველ ნომერს. გაჟღენთილი ახალი საღებავის სუნითა და გემოთი გაჯერებული ღვინით ყველა სტუმარი თითო კლუბს სვავს აი ამ სასმისიდან და შეისმევა შემდეგი წლის ადგილზეო. სხვა შორის აი ამ სახლს ძალიან საინტერესო ისტორია აქვს. ელისაბედ საღინაშვილი გახლდათ ილიამდე მისი მფლობელი, ელისაბედი გახლდათ ილიას და მეუღლე ძალიან საინტერესო ადამიანისა, გენერალ ალექსანდრე საღინაშვილისა, რომელიც მაშინდელ საქართველოსში ძალიან პოპულარული ადამიანი გახლდათ. შემდეგ უკვე აუცილებლად უნდა შევეხოთ გაზეთ ცნობის ფურცელს, რომელიც ახალი ეტაპი იყო ქართული გაზეთების ისტორიაში. ის მოიცავდა არა მარტო პოლიტიკურ ანალიტიკურ განხრას, მასში ძალიან აქტიურად განიხილებოდა კულტურული აქტივობები, ასევე ძალიან აქტიურად შუქდებოდა მაშინდელი სარეკლამო განცხადებები თუ სხვადასხვა მნიშვნელოვანი ფაქტები. აი ამ გაზეთმა გააერთიანა დროებისა და ივერიის მაშინდელი გუნდი. აი ასე ძალიან რთულ პერიოდში ცენზურის გავლით უწევდათ აი ამ ადამიანის მუშაობა და ეს ნაცოდვილარი გაზეთის ფურცლები, რომლებიც 1000 გვარ ცენზურას გამოვლილ გადარჩენილი უწევდათ შემდეგ ემიგრაციაში ძალიან შორს გამგზავრება და იქ მკითხველს უნდა ამოეცნო თუ რას გულისხმობდა ავტორი რეალურად აი ამ სტატიის უკან თუ რა იმალებოდა. ასევე საგულისხმოა ძალიან ემიგრაციის პერიოდის უკვე მე-20 საუკუნის ჟურნალისტიკა და ქართული გაზეთის ისტორია, რომელიც სხვადასხვა ქალაქებში გამოდიოდა, იყო პარიზი, იყო ჟენევა. ხშირ შემთხვევაში გამომცემლები დიდ ქალაქებში, დიდი ქალაქების სტამბებში ადგილსაც კუთხესაც კი ვერ პოულობდნენ, რომ აი ეს გაზეთი შეკრულიყო და აი ამიტომაც ხშირად პერიოდიკაც კი ირღვეოდა. მაგალითად, როდესაც გაზეთი საქართველო გამოდიოდა კვირაში ერთხელ, ხშირ შემთხვევაში ვერ ხერხდებოდა სამ კვირაში ორი ნომრის დაბეჭდაც კი. შემდეგ ცალკე პრობლემა იყო უკვე ამ გაზეთების საქართველოში წამოღება, იყო ორი გზა, ერთი სახმელეთო, მეორე საზღვაო, თუმცა ორივე შეიცავდა გარკვეულ რისკებს, ვიდანდა და რადგანაც ეს გაზეთები მოდიოდა დამალული სახით, რომ მაშინდელ ცენზურას არ მოხვედროდა თვალში და არ ჩავარდნოდა ხელში. ხშირ შემთხვევაში უწევდათ გზაზე სხვადასხვა სახის ფულადი თანხის შეთავაზება მევაჟეების მიმართ, რომ ეს გაზეთები მომხვედრილიყო ქართველი მკითხველის ხელში. ძალიან ბევრი პრობლემა გამოიარა ქართულმა გაზეთმა, ქართულმა ჟურნალისტიკამ. ეს გახლავთ ძალიან რთული თემა, რომელსაც მე აუცილებლად დაუბრუნდები ისევ. დღეისათვის კი სულ ეს იყო. მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ ყურადღებისთვის და შემდეგ შეხვედრამდე დაგემშვიდობოთ. დროებით.